მოგესალმებით მეგობრებო. დღეს როგორც იქნა დაუბრუნდი ჩვენ საფეხბურთო ჩელენჯებს და უსტანდარტულესად თქვენთან ერთად ვარ მე ჯასვარდი, ნიკოარდი, ლევანი და გიო. დღეს სამწუხაროდ ოპერატორის გარეშე მოგვიწია გადაღება, დაუბრუნდი ძველ დროს, მაგრამ ნუ არა უშავს ერთი ვიდეო ოპერატორის გარეშე. ეგ არაფერი და დღეს ყავს ჩვენ სტუმარი ძალიან ძალიან მაგარი კაცი, კაცი კოკტეილები, კაცი სიფხიზლე. კაცი კიდე რა იყო ბიჭო, და გალევინაც 4 მხედარი. 4 მხედარი. კაცი 4 მხედარი, ბატონი რატის ბარი. ამარჯობა, მივესალმოთ, მივესალმოთ, მადლობა ძმასთანაც ვარე დაფასებისთვის. მოწვევისთვის ძალიან დიდი მადლობა. ბიჭო, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ჯგარიხა. ბიჭო, რაღაცა შენზე დადის ლეგენდები, რომ მაგარი მოხდილია ფეხბურთშიო რა. ლევან არცელებს მაგას და დაჟე მე გამიტანო. ლევანა თუ არცელებს მაგას პატივია ჩემთვის. სიო, მოკლედ მეგობრებო, ცოტა ბიჭო დაგრუზულებია. ანუ ჩემ თავზე ვერ ვიტყვი ახლა. ლევანა თავდაბლობა არის. მე გამიტანო. და დაკარებებიო ისო ისო, რა ვიცი. ნახოთ, ნახოთ, მოკლედ პირველი ჩელენჯი იქნება მეგობრებო. კროსბარი, დიდი ხანი არ ყოფილა კროსბარი, ეხლა უცე გავხურდებით, მომემზადებით და დაგებრუნდებით ჩვენი პირველი ჩელენჯი. მოკლედ ჯასა, გამომიგე თავი დაშე. მეგობრებო, ვიწყებ ჩვენს პირველ ჩელენჯს და როგორც გითხარით, პირველი ჩელენჯი იქნება კროსბარი, ოღონდ სახეშეცვლილი კროსბარი, რა. ესე იგი, გვექნება 5 წერტილი. როგორც ხედავთ, გუთები აი ესე იქნება დავაგებული. ჯასა იქ ამოღამებს რონალდოს აღნიშნავს. სი, მაგას ამოღამებს. მოკლედ, პირველი რატია და ქულები როგორი იქნება ახლა მეგობრებო? პირველი წერტილი იქნება 1 ქულა, მეორე წერტილი იქნება მეორე და ნუ ესე მეხუთე წერტილამდე, ნუ მეხუთე წერტილი ბუნებრივია იქნება 5 ქულა. და მოკლედ რა ვიცი რა, ვინ საიდან გაარტყავს და როგორ დააგროვებს ქულებს, მაგას ბოლოს ნახავს. ვინ ყველაზე მეტ ქულას დააგროვებს, ის არის გამარჯვებული. სიახლე ძალიან ხუნია. ატი ვერ გაარტყავს. ვაი. აი ესე, ბიჭო, სულ ცოტა. ე, ყوار გაძოვს. აუ, ბიჭო, მე გონია რომ მეხუთე წერტილიდან რატი გაარტყავს და ეგრევე 5 ქულას მიიწვი. რა დავბრა, რა დავბრა. აბა, მე 13 ვთქვი რომ გაარტყა. აა, რატის დარჩა 2-ც და? ეხა თეორიულად რატი შეგვიძლია შეიძლება აიღო 9 ქულა, 2-ვე თუ გაარტყა. ასე რომ, გულია და თული საქმე. თული საქმე არის გეთახმი. მაგრამ შორიდან უფრო მიადგურდება პირადად მე გაარტყა. აა, ხო, რატომღაც არ ვიცი. არის. აი! აი მე. ა და ოტო. რატი? აი ეგრეა ძმა მომზადველი. აი ჯას. ადა ოპ ძმა, კარგი და. აი, აი, მე ხუთეს მაქინა და არა. ედა. აი იყოს მაქინა. აი თუ გაარტყა 5 ქულას გითხრა. თასა მაგრად გამიტყდება რომ გაარტყა. ბონუსები მოდიო. ოცო გაარტყა მაგად გატყდა მართლა. ბონუსები. ვაი მე. რაღაც ბიჭო უცე დავიჯერე რომ გაარტყიო თვითონ. ნახოთ, ნახოთ ერთი. ნახოთ ომარ არას იძავს. ძალიან მაინტერესებს. ეს ერთი. და ხას ხო არ უყურებ. ეს ორი. ოხტა. ეს სამი. მეც და ორი ორი. აი. რამდენი დარჩა? სამი დარჩა. ხო. მოკლედ თუ ვერ გაარტყავ. ხუთივე. მე ერთი ხელი გავაკეთე. ანცა. ხო. არა, ლევან. მე ბოლო დაარტყავს გავა. როგორ დავება, ნუ. ლევან. ოს. ვერ გაარტყავე რაო. ნიკოლოზი სერიოზულად თუ დგება მეგობრებო, ყოველთვის კროსბარს.
მე ნიკოლაზის გას უელოდები ხოლმე აი მენა უთარს. ეხლა რომ ვერ გავარტყა თაზე ხა ამ დენმა ხალხმა რომ ვერც ერთ მომ. აუ ნიკვარდი სამი ქულა. აუ როგორ გაუხარდა ნიკს. დაკენიტე. მე მაცხენა. ანუ ნატკენი რო ფეხი თუ არის ძმა ორმაგდება ხომა. აუ ვიღებდი ვაფშე? აუ არიღებდა. ყველას პიცა ვარ ძმა, ვაფშე არიღებდა თო. ოსფერი გადავა. არა. ანუ ეს ასნიშნავს ნიკ როის გაგივარდა. ან სამი ქულა. ხორავიაი, ხორავიაი. არ შევეკავათა. Ну, араუშავს მეგობრებო, გაუვარდა თუ ნაღდათუნობა გარტყმა, კაცმა შეასრულა. ნიკოლოს სამი ქულა. ლევა, ეგეთ. გელია. ლევა. ვერ გო. საღო ძმა. მოკლედ არ ვიცი რა. ვაიმე, ვაიმე. ბოჟე, ლევ, ლევ. სპოკოინო. ლევა, სამი გაცხადო. ო, მოხდა. ბაზარი არ არის. 4 ქულა. 4 ქულა. ლევან რა? გაცაცუნება დავაპირე. და გავაცაცხლე. მოკლედ დღეს დაბრუნდა შტატივი და გაცაცუნება. ოპა! მოუა! რა დაწავედი ხოლმე რა ქულა? სი. არა, 9 ქულა, ბიჭო. 9 ქულა. 2 ქულა. ქულა. პირველი გაარტყა და ბოლო ქულა. არა, არა, მესამე და სამიანი გაარტყა, სამიანი გაარტყა. 9 ქულა დავაწყე. ხაკულა მეგობრებო. ეს იმენა დაჭაშე. გამანდე. ბიჭი, ბიჭი, ბიჭი. აი, ბიჭი, არა, ძოლ შუფინა. ეცეთი კი. აჰა, ხო, ყველამ გაარტყა. კაროჩი, ჩემ მე და რატის გარდა აზე ხა, გადა. მე მეტეში თვითონ და დავარტყა. სამი ქულა რა? სამი ქულა გიოს. მაი. მოდი რომელიმე კარიაჯობებს ამა. აა. მოკლედ. პირველი ჩელენჯი გამარჯვებული არის ლევარდი. ლევა. 23-13 ეს რა იაპონელი. არიგატო. ანუ მოველი სიმართლე გითხრა. სამდაბალი ხალხი მიყვარს რა. რაღაცა დაუჩა. ბიჭო, რატიზე მეგონა მართლა ძმა, რომ აი დაღუნავდა მეთქი და გაგყვნილე მეთქი მოედინდა, მაგრამ კარგად დაიწყო. აი, აი, აი. არა, არა, უშავს და ყოჭა. ბიჭო, აი, ამ მომამდა და რა. მეგობრებო, ჩვენი მეორე ჩელენჯი, ბიჭები ხვდებიან, უკვე დაახოძი არიან, ბიჭო, აი, მეკარეები უკვე დააშინეს რა. ჯასანახი, ბიჭო. 5-5 დარტყა მეგობრებო, აკაც. უთიმში. ანუ გინდა ადგილიდან დაარტყავენ ბიჭები, გინდა გაიგორებენ, ანუ შეგდებით დაარტყავენ, ეს უკვე მაგათი გადასაწყვეტია. მინიმუმი ახლა ვერ გორა. აი, აი, შეიძლება გამოვხატე. აი ეს, აი ხარ გასაწყვეტს. 5 დარტყა მეგობრებო, 5 დარტყინა, ვინც ყველაზე მეტ შეაგდებს, გამარჯვებული თითქოს. ეხლა მე ვერ შეგვიძლია გოლ გავიტანოთ, იმიტომ ცოტა ვერიდები დარტყებს. პირველი უწყავს რატი. ხურობის გარეშე რატი მართლა კარგად უწყავს კარში და დიდი შანსი აქვს. მაკებს თავი დაბა. რატი ასზე არ არის მეგობრებო, ვერ უწყავს ვაფშე. ვაფშე რატომ მოვიდა, არ ვიცი. ლევა. ეს არის ძმა ასზე არის, ოკაციო. ასზე არის. ეს ფიქალ ყორა. გაბაგა. ეს გაბაგულია. ოიოიოიოი, დაფსო кайკე ხარა. ო, გიო, კარგი ძმა რა. ბიჭო. ეს გოლი? გოლი, 2 გოლი. ოპა, არა შესანიშნაო. მე გითხარი ძმაო, რატი უკავს მეთქი რა? ხალო, ხალო. არა მგონია რომ მაინც მაჯობები. იმედია? ჯა. მე მოვიგებ, ნახოთ. ჯასთან ნახე, რა ფეხები. ბიჭო, რა საფუძველია? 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 რა საფუძველია?
ველს მოხდა ნიჩივო და მაგათი არჩი არგი რა ძმა ერთი ძელი მაქვს ნიჩივო აი ბიკათუ არა არა იქი გაიწე ცოტა იქი გაიწე ცოტა და იქი ცოტა აი სტანდარტი ესე ამოიხედე რა დიდი ძმა როგორ აკეთებდი წეგა მოიწელებს ხელები დადე ხელები შეგაიძიო მე კლადიკა და танцуем კლადიკა ლევანა TikTok-ის ტრენდებშია მეგობრებო წავიდა ტრენდში ჩავიდა აზო ჟასები იყო ოპა მიდი ნიკოლო აი დრე მეგონი ჩემში და აი ო დაი და ერთ მეტ ქვეშა ვარ. არა უშავს რა. ფეხები. ფეხები გაიმო. მეც кайფი ხარ. აი ამაზე კონტინია კიდე. აი ვარ საპარსი მაგ ძმა ამე რა. ხო მეც იგივე თემა მაგ რა. აა და ისნა გა. კომენტარებში დაწერეთ მეგობრებო, ვისი მეკარეობა უფრო მოგეწონათ რა, ვისი სეივები უფრო მოგეწონათ. ნიოსი თუ ლიკო. მოიცა, მოიცა ხა. მანდედან მე მაგარი სეივები გააკეთე. რას ვერ უთხო? ნასკი გაცია? აა, აბათოს ქელინასკი არ გაცვია ძმა, რაღაც უთხო. იაურა კაცია, ლევა იმერა ფიყვა. არა ძმა, თუ ნასკი არ გაცვია. ქელინასკი არ. არა, არა, აღარ დაარტყა მაშინ. გათხოვ ჩემები? დიდი გიო! სახო! ო, ეს ნასკი თემა იყო. მაცხანა. დორე და ძმა! ოპა! მოიგერია, ხო? კი, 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 აიო, აიო, სეივი, სეივი. ოხ ლევანი, ლევანი სამ მაინც დარტი აიცა. რა თქმა უნდა, მაინც აზრი აქვს დარტი. არა, აღარ უკ, მეკარები არ უკ. მაშინ მეგობრებო. მეგობრებო. ჩვენ ძალიან გვიხარია ხოლმე, რომ სტუმარი იგებს ჩვენს ჩელენჯებს, ხუნობის გარეშე ამბობ ამას. ბევრს გონია რომ შეჯიბრება აქ და რაღაცა თემები და ერთმანეთს ხოცავთ. არა. ყოჩახ რატის, მე ვიცოდი, მართლა ვიცოდი რომ მოიგებდა, იმიტომ რომ კარგად თურთხავს. მე კარლოს უბრალოდ. მეკარებს ყოჩახ. უბრალოდ ერთადერთი საყვედური მაქვს ის, რომ მაიზამაის ჩემ დარტყმებზე იგიჟემე ხოლმე თავს. ჩემზეც. მაგრამ ბიჭებს ყოჩახ და როგორც გითხარით, მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ, ვინ უფრო მაგარი სეივები გააკეთა რა, ესე უფრო ის იქნება რა. ასე რომ თქვათ, სამართლიანი და საინტერესოც. მოკლედ, ულოცავ რატის მეორე ჩელენჯის გამარჯვებას. აძლევთ და ჩვენი მესამე და გადამწყვეტი ჩელენჯი იქნება ყოველთვის საყვარელი გრეხეთბოლი. ოჰო. ოჰ, აი გრეხეთბოლის თემა. მეგობრებო, აქვე შეგახსენებთ, რომ დღევანდელი ვიდეო სპონსორი არის კაბისა, რომელიც შეძენათ შეგიძლიათ ნიკორასა და ლიბრეს მაღაზიათა ქსელში. და როგორც შეამჩნიეთ, მეგობრებო, კაბისას აქვს ახალი გემო, Spicy Ginger. და აქვე გეტყვით იმასაც, რომ აქვს სპეციფიური გემო, გემრიელია, მაგრამ არის სპეციფიური გემო, არის ცხარე და ძირითადად აი ამ სასმელს ხმარობენ კოქტეილებში გასაზავებლად. მოკლედ გაგიმარჯვით. მე ძალიან მომეწონა პირადად, იმიტომ რომ მოგეხსენება ცხარე მიყვარს. შესანიშნავი. ახლა კი გადავიდეთ ჩვენს ჩელენჯებზე. მოკლედ, დღეისათვის ბოლო მესამე ჩელენჯი და გადამწყვეტი რა, ამ ჩელენჯში ვის წააგებს დასჯა მაგისია რა. ჩვენ სამი ვართ. გასაკეთოს გიო, ვეღარ დავიღოთ. ბოლო რატ მოგვიმზადებს ეს ბოლოს რაღაცა თემებს, ვის წააგებს რა? მე მეერთავა. მე არ მეხება ალბათ ეგ რა იმედია. მოკლედ, გრეხეთბოლი მეგობრებო, ვითამაშებთ გრეხეთბოლს. იქნება 3 გუნდი გავაკეთე. კი, 3 ჯობი. და ნუ რა ვიცი ახლა. მოგებულს შეხვდება რა. მოგებულს შეხვდება მესამე გუნდი და რომელი? ხო რა. მიხვდებით მარტო. მიხვდებით რა, ვის ყველაზე მეც წააგებს? მოკლედ, ორ წაგებამდე ეგრე გამო. ხო, დიბატ ნახოთ რა, ვის ვისი გუნდი წააგებს, ის დაალოს მე ბოლოს და მაგარ ყოფილი. ვინ ვის თანაა ეგა? უბრალოდ ხედი იმედია კარგია. კიდევ ერთხელ მეორებ ოპერატორის გარეშე გვიწევს ეს გადაღება და ასე რომ ერთი ვიდეო გვაპატიეთ ხა არაუშავს. მაგრამ მე მგონი დავით ჩანს რა. რომ ვიწყებთ პირველი წვილი მე და რატი და ნიკოლოზი და ლევანი. მესამე წვილი არის ჯასა და გიო. გამწი. მაიცავე დაკარგო. 12-ამდეა მეგობრებო, უნდა ნახოთ რა. მოდი სანამ ყურებას, სანამ უყურებთ, იქამდე დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრით, ვის მოუწევს აი ესეთი კოქტეილი. გასასწრაფოა კოქტეილი. აა. ჰო. ჩო. არ გიხარ. შეშემოგიო ნუ მარ.
გამო ამდენები. ვაიმე დაღასი გამო. ясно, зма. Ясно, да, да. Вот дай. Шашмок. О, оритмон. Вот дай. Вот. Вот это вот. Сабит нови. А? Ваиме. Отхитнули! Чели! Шамок! Шашамок! ეგობრებო? დაძაბული ის იყო რა. გავიღა. ტურნირებს მოვაწყოთ რა მომავალში ალბათ რა. ბიჭო, ზევით მოიყურები ხომ? არ შეიმჩნევ როგორი ზევით არის ეკრანი და მაგ მომანტუკული. ელამი არ გეგონა. ელამი არ ვიგეგონა.
მეგობრებო, მოკლედ ესეთი ვითარებაა ახლა რა. ლევანმა და ნიკოლოზმა ჩვენთან წააგეს თუ არ ვშედი 12:9. ეხლა გიო და ჯასა თუ უფრო, ანუ მაგალითად თუ გიო და ჯასას მოუგეთ 12:8 სიტყვაზე, ხო? მაშინ წაგებულები უკვე ისენი არიან, ანუ ამ გარიში სხვა თუ მოიგებენ, მე უკვე ხვდებიან ალბათ ამას. თუ არა პირდაპირ გამარჯვებულები ისენიან? არა, რატო, ჩვენ ხო ერთი მოგიყული. დაგაგებულები არ გამოვიდა. მე რაღაცა ერთი. ოღონდ ვარ წავაგეთ რა. აპატაჩუ. Oh!
მეგობრებო, რაოდენ გასაკვირისა უნდა იყოს ყოჩახი ჯასას და გიოს, ლევანიზე და ნიკოლოზე უკეთ გამოიყურებოდნენ, ანუ ერთი ქულით ნაკლებად წააგეს, რა ანუ ნაკლებად ასგულისხო. ამათმა წააგეს 12-9, ჯასამ და გიომ წააგეს 12-10. აქედან გამომდინარე ნიკოლოზე და ლევანი სვამენ ძალიან საინტერესო გემრიელ კოქტეილს. დავაი ბიჭო, წავა. ომარ, ხო, როგორი კოქტეილი გაუკეთოთ ხაბიზე? აი ამასაც ანუ აი ყველა გემო ერთად რო ის ყველა გემო კაბისას გავურევთ რომ მე ცოტა გემრიელი რო გახდეს რა თან ახალი კაბისა როგორც მოგეხსენება ცოტა სპეციფიური გემოს არის ხარე არის და ნუ გაანეიტრალებს ესე რომ თქვა და თან იმაშიც დაგვეხმარება რომ ეს 4 სხვადასხვა ინგრედიენტი შევკარათ რა იქ არეც იქნება ხარეც კბილიც და მჟავეც და მოკლედ რა და ვაფშე გემოს და აი ნუ აბსენტი ხა ყველა მიცის ასე თუ ისე ეს მოიგებს ქეთები. ნუ ასე თუ ისე ყველა მიცით აბსენტი, ცოტა მომწარო გემიც აქვს, ცოტა რაღაცა აი სიმჟავეზეც გად, აი რაღაცნაირი გემო. ხო, კარგად საზოგადოებაა, კარგად ხო. ხო, მე რანუ გრადუსიანია, ვისაც ზოგადად დალევა უყარს ხოლმე, ანუ ტრუპა აი დათრობა რომ მოხდეს, სწორად ასე თუ ისე სვამ. 20 გრადუსია ხა. მაგის გარდა გამოვიყენებ ტეკილას, ვისკს და სიროპს. და ზემოდან დავამატებთ ცხარე კაბისას ჯინჯერის არომატს. აუ, არა, რა გუთხარი ხარ. ჩვენი ჩანს. პირველი, აფა. ოიოიოიო. ჩვენ დაწერიანო პარაფს გავცილამაზის მომდია თუ. აა, მაჯასაც. მაჯასაც. მაჯას ვახურებ. ტეკილას გაურიეთ, ანუ ეხა ვიმე ბარმენის უყურებს, კი ითხვის რომ აურეებს აკეთებენ. ანუ ერთმანეთს საერთოდ არ უხდებოდეს. ზუსტად მიზანი ეგ არის, რა ეხა ჩვენი რომ ერთმანეთს არ უხდებოდეს რა. ტეკილა. ჩასჩას. ეს ორი კაცი რა სხვა ბიტა იმასა. ნახევარ ნახევარ. ვიკონტროლებს ხო? ანუ ნახევარი ნახევარი. ღუზე ვარ და აიშა. მარწყვის სიროფი? ო, მარწყვის აიო, მე ვფასო. კი, მაგარი კაი. მარწყვის სიროფი. ხარი რა არის, მაინტერესებს. ხარი. იმას. აი სიმიანო. აიმე, ვაიმე, თქვენ რა, აბა თქვენი, ყალიჩი თქვენ. მაგ ა ცეცხლს არის ხედავთ თუ არა ალი არის ბაი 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 ბაი
ამას არ დავლეს კი ფინისტვის არა რა ამას არ დავ კი კი კაი ცოტა დატო ნახევარი ცხური მიდი დავლი მიდი კამერას ხო ცოტა ახლოს მოვიდეს სახე დააფიქსიროს რა კაი რა ამოჩენი თაუნა არის. კაი, შეყოფალი მაშენე. აა, არა, არა, ლევან მოდი აქ. ერთი ხუთიც. აა, და სანტიმეტრებით აი მაინც. ფარმენი როა არის. იმენა ჩამწვა ყველაფერი. ეგრევედან. აუ ეს რა არის? ბიჭო ეს იმენა ჩავიწვის ხო? კაი. ნიკოლოს გავასწორდა. დასხი. არა, ნიკოლოს უყვარს რა. კაიაო, კაიაო, ბიჭო. არა, რაღაც იცი როგორია. აი. აუჩ. იმენა ჩავიწვი, აი. ო, ესეთი რაღაც დავალ, დავიმედი, მაგრამ ესეთი. აჰა. ესეთი დაგეცავა. აბა რა. ომარ, ომარ, მოდი, ხალხი. ხალხი კომენტარებში წერს ხოლმე ომარი მოიწვია შენთან, ომარი მოიწვია და იმას ვიტყვი რომ უბრალოდ არ გაქეხება ალკოჰოლთან და მართლა გვინდა არანაირი ის არ გვაქვს რომ ანუ არ მივიდეთ ერთმანეთთან ყოველ კი მხედავთ აქ და ანალოგიურად არის ომარის მაგრამ ფიზიკურად ხო რა ფიზიკურად ანუ არ სვამს და უბრალოდ ანუ გადაცემის ფორმატი არის ეგრე ანუ მინდოდა რომ მეთქვა რა მაინც იმიტომ რომ კომენტარებში შეიძლება და ყოველას ვერ გავცემ თქვასს რა მაინც იმას ბევრი წერს და ნუ ბიჭები იყვნენ ჩვენთან კიდე იქნებიან და რა ესე ვიქნები რა თქმა უნდა მართლა ძალიან დიდი მადლობა რა მართლა ძალიან გამიწონდა ნუ ფეხურს თამაშობდი ადრე რაღაცა ძალიან ხანია მითამაშია და
აგრეთ ვისია მომნე. მას კიდე თუ დამიძახებთ მე და სამომავლო ფრანსებზე აუცილებლად ხო? დაიხარო. მადლობა ძალიან დიდი. მეგობრებო, დღესათვის სულ ეს იყო. უღრმესი მადლობა ყველას. იმედია მოგეწონებათ, იმედია შეაფასებთ დადებითად. უღრმესი მადლობა რატის, უღრმესი მადლობა ბიჭებს. რატის არქის ლინკი რა თქმა უნდა აღწერაში, ბიჭების არქის ლინკი აღწერაში, რა თქმა უნდა და დღევანდელი ჩვენი ვიდეო სპონსორები შეგახსენებთ. ჯასპორტი და აბი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის. კარგად, ავაკავით ისიჩი.